Rundebit pirdapir ethershi matvis vints akhla shemogvertda kidev ertkhel vitqvi. Archevnebamda ert titvis ganmavlobashi kvalifitsiuri partiebi sakartvelos soplebsa da khalakebshi dasmul kitqvebs upasukheben. Ak realur sirtseshi. Pirl natsilshi dasmul kitqvebs khuti partia semda pasukhs akhla ki imeretis mosakhleobas mousmet da problemur sakitkhebze taviat pozitsias gagvatsnoben shemdegi partiebis tsarmomadgenlebi. Sakartvelos respublikuri partia mretsveloba gadaarchen sakartvelos eronuli forumi da gaertianebuli demokratiuli mozdraoba. Jer regionze statistikuri monatsemebi movisminot რომელიც იმერეთის სამხარეო ადმინისტრაცია მოგვაწოდა. იმერეთი ფართობი 6552 კვადრატული კილომეტრი. მოსახლეობა 700000 ადამიანი. რეგიონის 2016 წლის ბიუჯეტი 229,306,200 ლარი. ცენტრალური ხელისუფლების ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხა 15,812,300 ლარი. Regionში სულ ფუნქციონირებს 48 მსხვილი საწარმო. იმერეთში 3 ინდუსტრიული ზონაა. ზესტაფონის, ჭიათურისა და ტყიბულის უმსხვილეს საწარმოებში დასაქმებულია 6,984 ადამიანი. საჯარო სექტორში მუშაობს 10,453 პირი. იმერეთში სოციალურ დახმარებას იღებს 73,625 ადამიანი. 2013-16 წლებში სოციალურ პროგრამებზე დაიხარჯა 28,427,129 ლარი. რეგიონში ცხოვრობს 24,745 იძულებით გადაადგილებული პირი. 2012-16 წლებში საცხოვრებელი ფართი დაუკანონდა 5815 მადგანს. იმერეთის რეგიონში მოქმედებს 27 საავადმყოფო, მათ შორის 6 სახელმწიფო კლინიკა, ხოლო 22 კერძო საკუთრებაშია. ყველა მუნიციპალიტეტის თემში ფუნქციონირებს 153 სასოფლო ამბულატორია. 2016 წელს 40,409,659 ლარის 125 მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა. გზების მშენებლობა რეაბილიტაციის სამუშაოებზე დაიხარნა 27,860,011 ლარი. სასმელი და სარწყავი წყლის ინფრასტრუქტურის მოწყობისთვის 8,869,650 ლარი. საბინაო ინფრასტრუქტურისთვის 4,918,682 ლარი. სპორტული ინფრასტრუქტურისთვის 1,620,093 ლარი. კულტურულ საგამანათლებლო დაწესებულებებისთვის 819,328 ლარი. გაზიფიცირებულია 27,019 აბონენტი. რეგიონში ფუნქციონირებს 367 სკოლა, 2012-16 წლებში ნაწილობრივი რეაბილიტაცია ჩაუტარდა 280-ს. იმერეთში სულ 268 საბავშვო ბაღია, მათგან კარგ მდგომარეობაშია 79. რეგიონში სულ 808 კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია, 2012-16 წლებში რეაბილიტაცია ჩაუტარდა 44 ობიექტს. პირველ რიგში მივესალმები ჩემს სტუმრებს და ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისათვის. ახლა კი პირველი საკითხი, რომელსაც ოთხივე პარტიის წარმომადგენელი გასცემს პასუხს, პასუხისთვის წუთნახევარი გეკნება, დროის გასვლის შემდეგ მიკროფონი ავტომატურად გაითიშება. ყურადღება ეკრანზე. მოგახსენებათ, საქართველოს დამოუკიდებლობის შემდეგ საკმაოდ ბევრი მოქალაქე გაემგზავრა საზღვარგარეთ იმისათვის, რომ გაუმჯობესოს თავისი სოციალ-ეკონომიკური მდგომარეობა. ყველაზე დიდი მიგრანტთა რაოდენობა მოდის იმერეთის რეგიონზე. მე მაქვს კითხვა პოლიტიკოსებთან, მე დარწმუნებული ვარ, მათ იციან, რომ მიგრაციის შემცირება დაკავშირებულია რეგიონალურ განვითარებასთან, ამ ადამიანების მეტად დამაგრება წარმოშობის ადგილზე და ბუნებრივია პირდაპირ უკავშირდება დასაქმების პრობლემებს, სოციო-ეკონომიკური განვითარების პრობლემებს და რეგიონალურ განვითარებას. სწორედ ამაზე მექნება შეკითხვა, რა აქვთ განთვალისწინებული თავიანთ პროგრამებში იმისათვის, რომ რეგიონებმა შეიძინოს ცოცხალი და კარგი ფუნქცია განვითარებისთვის და მოხდეს მოსახლეობის ადგილზე დაკავება. მაშასა შეკითხვა პირველი და პირველი ამ კითხვას გასცემს ბატონი მალხაზი, მაგრამ ახლა გთხოვთ. მოგესალმებით, მივესალმებით. როგორ უნდა მოხდეს აი მიგრაციის შეჩერება კერძოდ იმერეთის რეგიონში და საერთოდ ალბათ საქართველოში? ჭიათურის მუნიციპალიტეტი მიგრაციის თვალსაზრისით ერთ-ერთი ლიდერია ქვეყანაში 1999 წლის შემდეგ. 2014 წლის აღწერით 43%-იანი კლება გვაქვს. მიგრაციის პრობლემების მოსაგვარებლად ერთ-ერთ მთავარ მიმართულებად მიმაჩნია თვითმმართველობის რეფორმის შემდგომი გაგრძელება რესპუბლიკელებს. პროგრამაშიდაც გვიწერია სამი მთავარი პრობლემა. ეს არის ქვეყნის ტერიტორიული ადმინისტრაციული მოწყობა,
ასევე ინფრასტრუქტურის განვითარება ქალაქებში, დაბებში და მსხვილ სოფლებში და ადგილობრივი მეწარმეობის ხელშეწყობა. საჭიროა ბიზნესის არეალის აქტივობების გაფართოება, საჭიროა საშუალო და წვრილი ბიზნესის ხელშეწყობა. ამით მოხდება ზუსტად, ამის არსებობს ამის საშუალებები და პროგრამები. ამით მოხდება ზუსტად ქვეყნის ეკონომიკის განვითარება, არამარტო რეგიონებში, არამედ ქვეყანაში. ჩვენ რო ავიღოთ მაგალითად მთის კანონი, აქ მთავარი აზრი და არსი მასში არის ახალი საწარმოების შექმნის ინიციატივები, მაგრამ ამას ჭირდება კიდე უფრო მეტი თანადგომა, კიდე უფრო მეტი პოპულარიზაცია, ბიუროკრატიული ბარიერების დაწევა, რათა ხელმისაწვდომი გახდეს ადამიანები ისაც სამსაწარმოების შექმნა და ახალი სამუშაოა. მადლობთ ბატონაშა, თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით როგორ შევაჩეროთ მიგრაციული პროცესები? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. ალბათ ყველა ჩვენთაგან ის აზრი თითქმის ერთგზამდე მიდის, ეს არის დასაქმების პოლიტიკა, იმიტომ რომ ყველა სიტუაციაში თუ უნდა რომ შევაკავოთ, ასე რომ ვთქვათ, ახალგაზრდობა გადინება ჩვენი ქვეყნიდან, აუცილებლად პირველი სახელმწიფო დასაქმებაზე უნდა იზრუნოს. ჩვენ დათვლილი გვაქვს დაახლოებით, იყო საქართველო, სადაც 5 მილიონზე მეტი იყო მოსახლეობა და რეალურად იმპორტი მარტო ხორცელდებოდა კონკრეტულად აი ან ფქვილზე და ასე შემდეგ. საქართველოში არის იმის პოტენციალი, რომ ადგილობრივი წარმოება განვითარდეს ისე, რომ დასაქმდეს საზოგადოება. ბატონო, ახსენა მთის კანონი, რომელიც მრეწველების ინიცირებულია პარლამენტში. ძალიან კარგი იდეა, თავისთავად ესეთი კანონები, ესეთი კანონქვემდებარე აქტები, რომლებიც ხელშეუწყობს იგივე მცირე პროცენტიან დაკრედიტებას, შესაბამისად ადგილობრივი წარმოების განვითარებას, რომ ადგილობრივი ბაზარი შეივსოს და დაკმაყოფილდეს ქართველები, შესაბამისად და საქართველო, შესაბამისად ფიქრობთ, რომ დასაქმების კუთხით არის პირველი ქმედით ღონისძიებები გასატარებელი, რომ საქართველოში გადინება შეწყდეს. შემდეგ უკვე რაც შეეხება ახალგაზრდებს ზოგადად, სწავლა განათლება, თვითშეგნების ამაღლება, ეროვნულობა და ასე შემდეგ. შესაბამისად თვითმართველობის რეფორმაც აუცილებლად გასატარებელია და ზოგადად სახელმწიფომ უნდა იზრუნოს წარმოების განვითარებას. მადლობთ ბატონ დავით, თქვენი მოსაზრება მიგრაციულ პროცესებთან დაკავშირებით როგორ უნდა გადაიჭრას ეს პრობლემა? დიახ, მოგახსენეთ ბატონო, ესე იგი უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის, საერთოდ მივესალმებით თქვენ ჩემს ამომრჩევლებს ბაღდადსა და ხარაგაულში. მივესალმები ჩემს მშობლიურ წითელხევს და ასე შემდეგ. მოგახსენებთ ასო შეკითხვაზე პასუხს, ანუ უმთავრესი არის უმუშევრობის საკითხი, იგივე ჩვენი ბაღდათის რაიონიდან უამრავი ადამიანი წასული თურქეთში, საბერძნეთში, იტალიაში და ასე შემდეგ. ეს არის იძულებითი გადაადგილება ეკონომიკური სიდუხჭირის გამო. ჩვენს პოლიტიკურ პარტიას, ანუ ეროვნულ ფორუმს აქვს მოსაზრება და გარკვეული პოლიტიკა შემუშავებული, რომელიც უნდა განხორციელდეს ეს მდგომარეობის შემდეგში. ანუ უნდა მოხდეს სტარტაპების დაფინანსება. უამრავი ადამიანი ვიცი ჩემს რაიონში, ბაღდათის რაიონში, რომელიც არის არავისზე ნაკლები განათლებისა და იდეების მატარებლები, მაგრამ ფინანსური ხელმოუწყებლობის გამო ვერ ახერხებენ ბიზნესის წამოწყებას. ბანკი მათ ეუბნებათ უარს იმ მოტივით, რომ ისინი ახალ ბედები არიან, ასე რომ ვთქვათ, და არავთ გამოცდილება და რისკს მეც უყურებენ. მაგრამ ამ გარემოებებს უკი გავითვალისწინებთ, ვიღაცამ ხომ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა. ცნობილია, რომ მცირე და საშუალო ბიზნესი ქმნის სამუშაო ადგილებს და ვერ ქმნის დაუშვათ მსხვილი ბიზნესი. Ну იმ მოცულობით, რაც ჩვენ გვინდა, რომ ამოვიდეთ ამ გაჭირებიდან. უბრალოდ ჩემი აზრით, ქვეყანაში არ არსებობდა დღემდე აღნიშნული პოლიტიკა. ჩვენს პოლიტიკურ პარტიას გათვლილი აქვს ეს კიდევაც. ჩვენ შეგვიძლია კონკურსის წესით ყოველ წლიურად 5000 ადამიანი, ასეთი რომელსაც აქვს გარკვეული ინტელექტუალური თვალსაზრისით და სრულული ბიზნესი აწარმოოს, დავაფინანსოთ და ამისათვის ბიუჯეტში შესაბამისად მოიძებნება თანხები. ანუ ბიუჯეტში უნდა მოიძებნოს ეს თანხები. ბიუჯეტი უნდა გამოყოს, სახელმწიფო უნდა აიღოს ეს თავისთავად, ვინაიდან სახელმწიფო სხვაგვარად ვერ უზრუნოს. მადლობთ. მადლობთ ბატონ დავით, თქვენი მოსაზრება როგორ შეიძლება რომ შევაჩეროთ მიგრაციული პროცესები საქართველოში და კერძოდ იმერეთზე იყო სიუჟეტში საუბარი? კი ბატონო, პირველ რიგში დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის, მივესალმები ჩემს ცვირფას ქუთაის, საიდანაც შეკითხვა იყო დასმული, ჩემს ცვირფას იმერეთს მივესალმები და სწორედ იქნა აქ აღნიშნული, რომ მიგრაცია ძალიან ეხება იმერეთს და ქუთაის. პროცენტულად რომ შევადაროთ, ალბათ საქართველოში აი ამ რეგიონში არის ყველაზე დიდად მიგრაცია. აი ამ პრობლემას უნდა სერიოზულად მიხედოთ, იმიტომ რომ გენოფონდით და ახალგაზრდებით ისლება ქვეყანა. მოგეხსენებათ, რომ იმერეთი ოდითგანვე იყო სამრეწველო და აგრარული სექტორი ძალიან დატვირთული რეგიონი. შესაბამისად ეს ინფრასტრუქტურა და ეს ყველაფერი მოიშალა. ამიტომ
ჩვენ პარტიას თავის პროგრამაში ძალიან დიდი ყურადღება აქვს მიქცეული სოფლის მეურნეობის დაფინანსებაზე და სწორედ სოფლის მეურნეობა უნდა განვითარდეს, რომ იქ ადამიანები დასაქმდნენ და არ წავიდნენ ქალაქში. ეს შიგა მიგრაციასაც ეხება და გარე მიგრაციასაც, არა მარტო თქვა იმერთის რეგიონიდან თბილისში მიდიან ადამიანები, არა მეტ მიდიან ჩვენი ქვეყნის საზღვრებს გარეთ და სწორედ აი ამ პროცესებს უნდა აუცილებლად შეჩერება. ჩვენს პროგრამაში არის ექვსთვიანი უმუშევრობის შემწეობა, თუკი ადამიანი სამუშაოს დაკარგავს, რომ იმ წუთასვე სხვაგან არ ეძებოს სამუშაო და სწორედ ექვსი თვის განმავლობაში ბიუჯეტში იქნება განსაზღვრული ის თანხები, რომ ადამიანებმა როგორმე სადაც არიან იქ დარჩნენ და არ ეძებონ სხვაგან წასასვლები და რაც შეეხება აუცილებლად ყურადღება უნდა მიექცეს ახალგაზრდებს, რომ ახალგაზრდა რეგიონიდან არ გავიდა, იმიტომ რომ აი ამ რეგიონს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს და ჩვენ გვაქვს პროგრამაში სხვადასხვა მიმართულებით აი ამ პროცესში გამოყენების. დიდი მადლობა. წინ კიდევ ხუთი შეკითხვა გვაქვს. ჩვენ ახლა სავალდებულო პოლიტიკურ ჭრაზე, სარეკლამო ჭრაზე გავდივართ. შენ და მე ერთნაირად გვადარდებს ჩვენი შულების მომავალი. მე და შენ ერთნაირად გვადარდებს საქართველოს ტერიტორიაზე რუსული დროშის ფრიალი. შენ და მე ერთნაირად თვლით, რომ სასტიკია ის სასჯელი, რომელსაც ჩვენი შვილები იხდიან ციხეში ნარკოტიკის მოხმარების გამო. გავთავისუფლდეთ დისკრიმინაციისაგან, გავთავისუფლდეთ სუკის მეთოდებისაგან, გავთავისუფლდეთ მომავლისთვის. ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ ჩვენი ეროვნული თვითყოფადობა, ჩვენი წმენა, ჩვენი ტრადიცია, ჩვენი ადათ წესები. ჩვენ უნდა დავრჩეთ ქართველებად და უნდა ვიყოთ მტკიცენი ჩვენი ცხოვრების წესის დაცვაში. ჩვენ საქართველოს პატრიოტები ვართ, დაგვიჭირეთ მხარი. დავით თარხანმოურავი ირმაინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, გაერთიანებული ოპოზიცია, საარჩევნო ნომერი 8. თელჩემ ცოდნას, გამოცდილებას, პროფესიონალისტს და კავშირებს გამოვიყენებ იმისათვის, რომ ჩვენი სამშობლო იყოს წარმატებული სახელმწიფო. მე ვიცი, როგორ წარმართო გონივრული, გამბედავი და ეროვნული საგარეო და საშინაო პოლიტიკა. პოლიტიკა, რომელიც მოიტანს ეკონომიკურ განვითარებას და კეთილდღეობას თქვენი ოჯახებისათვის. დავიწყებთ ქვეყნის გამთლიანებას. მე და ჩემს გუნდს მხოლოდ თქვენი მხარდაჭერა გვჭირდება. აირჩიე ნინო გურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობა. შემოხაზე ნომერი 3. ივანიშვილის ოლიგოპოლური მმართველობის შედეგად საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ბანკების მძევლად იქცა, რაც დაუყოვნებლივ რეაგირებას საჭიროებს. ქვეყანა ფეხზე ვერ დადგება საბანკო რეფორმების გარეშე. გადაუდებლად მივიღებთ კანონს, რომლითაც საბანკო სესხზე 6-7%-ზე მეტი არ იქნება გადასახდელი. აიგრძალება იპოთეკარების გამოსახლება ერთადერთი საცხოვრებლიდან. მევალეებს შემოეწერებათ უსამართლო დარიცხული საურავები და შემცირდება საჯარიმო სანქციებიც. აილაგნება ონლაინ სესხებისა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციების თვითნებობა. აიგრძალება ქალაქებში ყოველგვარი კაზინოების არსებობა. ეს რეფორმა ბანკს გადააქცევს საზოგადოების მეგობრად და მოკავშირედ. შემოხაზე ნომერი 10. შალვანა თელაშვილი, საქართველოს ლეიბორისტული პარტია. ეს ბრძოლა შენია. ჩვენ შევძლებთ შიდა და გარე ინვესტიციების მობილიზებას. შევძლებთ ბიზნესის ხელშეწყობას, რომ ეკონომიკა გაიზარდეს. მინიმუმ 4 მილიარდით გაიზრდება საქართველოს ბიუჯეტი. პენსიონერს მივცემთ უფრო ღირსეულ პენსიას, ვიდრე ის დღეს იღებს. ეს იქნება 300 ლარი. მინიმალური ხელფასი კანონმდებლობით განისაზღვრება და ხელფასი იქნება 500 ლარი. ლარის კურსი ისევ ეცემა. ეროვნული ვალუტა 11 წლის წინანდელ ნიშნულს დაუბრუნდა. არავითარი ინფლაცია და არავითარი ვარდნა დღეს საქართველოს არ არის. გვაქ პატარა შოკუნია. ლარი იქცევა ძალიან ადეკვატურად და არაფერი ცუდი არ ხდება ეს ფასებზე ადგილართულად. ბრუნდებით რეალურ სივრცეში და შეგახსენებთ, მე მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ იმერეთიდან დასმულ შეკითხვებს ახლა პოლიტიკური პარტიები, კვალიფიციური პოლიტიკური პარტიები გასცემენ პასუხს და შეკითხვა მეორე ყურადღება ეკრანზე. ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემები ისევ ქალაქის გადარჩენისთვის და ქალაქისთვის ისევ და ისევ არის ის პრობლემა, რომ
მოშახტეებს, მოხსნილებს და შემოსავლო გადასახადები, რადგან ძალიან რთული პირობები არის და ადამიანებს უწევთ პირდაპირ თავის სიცოცხლის და ჯანმრთელობის ფასად აღშრომა. და მეორე ყველაზე დიდი პრობლემა ისე მოშახტეებისთვის არის, რომ საპენსიო ასაკი თუკი რეგიტი ადამიანისთვის არის 65 წელი, ხშირად ეს ადამიანები 65 წლამდე ვერ გიახცევენ და უფრო ადრე ავადდებიან ვიდრე სხვა რეგიტი მოქალაქეები. მე მაინტერესებს ამ პოლიტიკური პარტიები და რომლებიც ხელისუფლებაში მოსვლას აპირებენ, საერთოდ თუ უფიქრიათ ამ თემაზე, რომ მაღარუელებს და მეშახტეებს გადაწყვეტილი ექნეთ ეს პრობლემები და თუ უფიქრიათ როგორ აპირებენ ამ პრობლემების მოგვარებას და რას აპირებენ მომავალში, როცა ისინი ხელისუფლებაში მოვიდნენ. კი ბატონო, შეკითხვა მიღებულია, ბატონო დაშა თქვენ უნდა გასცეთ პირველ მამ შეკითხვას პასუხი, თუ გიფიქრიათ საპენსიო ასაკის შემცირე დაწევა და ასევე საგადასახადო ვალდებულებებისგან განთავისუფლება მეშახტეების, როგორც განსაკუთრებულად ძიმე შრომის პირობების გამო. თქვენ უნდა გვიპასუხოთ ამ შეკითხვაზე პირველ. გასაგებია შეკითხვა. რა შეეხება საპენსიოს, ჩემი აზრით ვფიქრობ, რომ აი მამნეპირობებიან სამუშაოებზე მუშაობის პერიოდში ალბათ შესაბამის სპეციალისტების მიერ კარგი იქნება, უმჯობესი იქნება, რომ დათვლი და განგარიშებული იყოს და ექსპერტების მიერ შეფასებული იყოს ჯანმრთელობისათვის მავნე და საშიშ პირობებში მუშაობა. შესაძლებელია ასევე საგანმანათლებლო დონეზე მოხდეს, აი არაზღრულია საკი და არა 65 წელი საპენსიო ასაკი მეშახტისთვის და არა მარტო მეშახტისთვის, არამედ ისეთ სამუშაოებზე მომუშავე პირებისთვის, ვინც უთანაბრდება, ასე ვთქვათ. კი ბატონო, შესაძლებელია რაღაც კონკრეტული წელი დაწესდეს, აი 15-20 წელი პირობითად, რომ ამ წლის სტაჟის მიხედვით და ამდენი ხნის განმავლობაში მომუშავე მუშას, ასე რომ ვთქვათ, დასაქმებულს დაენიშნოს უკვე პენსია. ეს შეიძლება პროგრამაში ჩაიწეროს, მე უბრალოდ ახლა გავიგე შეკითხვის არსი და შეიძლება ეს პროგრამის დონეზე მომზადდეს და საკანონმდებლო ინიციატივაც შევიდეს, რომ ანუ სახელმწიფოს გარანტია ყველაფერს. მამნეპირობებიან სამუშაოებზე მომუშავე დასაქმებულს კონდეს კონკრეტული წლების შემდეგ, რაც დასათვლელია უცილებლად, კონკრეტული წლების შემდეგ და არა სავალდებულო 65 წლამდე იყოს, რომ კონკრეტული წლების შემდეგ შეიძლება მას დაენიშნოს პენსია. აი როგორც არის მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტროში, ხო? და რა შეეხება საგადასახადო სივრცეს, აქ ფიქრობ ესეც დასათვლელია და საანგარიშებელია და თქვენ ალბათ იზრუნებთ ამაზე, თუ მოხვალთ მთავრობაში ბუნებრივია. ბატონ დავით, თქვენი მოსაზრება გვაინტერესებს აი შეკითხვაზე, რომელიც მეშახტემდა სვა. კი ბატონო, მოგახსენებთ, ესე იგი, მე აბსოლუტურად სოლიდარული ვარ ამ მეშახტისა და ზოგადად მეშახტეების მიმართ, ვინაიდან მართლა ვიცი თუ რა რაოდენ ძიმე სიტუაციაში უწევთ მათ შრომა. ასევე არის რიგი შემთხვევები, როდესაც ინვესტორი ან დამსაქმებელი არც თუ ისე კეთილსინდისია შრომით პირობებს თავაზობს, მაგრამ მიუხედავად ამისა, იციან რომ ეს არ არის ლათხელსაყრელი პირობა, მაგრამ სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე იძულებული არიან ის შრომ. ეხლა რჩება მეორე გზა, ანუ სოციალურ ჟურნალყობას არ ახორციელებს ინვესტორი მოხსენება და ახორციელებს სახელმწიფო. სახელმწიფო ამ თვალსაზრისით უნდა დაიცვას მის ინტერესს. გარკვეული წილა კომპენსირება იქნება დაწეული საპენსიო ასაკი მათთვის, ვინც ასეთ მძიმე სამუშაოს ასრულებს და ვეთანხმებით ჩემს წინა გამოსვლელს, ეს ნამდვილად არის საფრთხის შემცველი და არანაკლებ საფრთხის შემცველი ვიდრე პოლიციელი საქმიანობა, ვიდრე სამხედრო საქმიანობა. მოიხსენებათ ისინი უფრო ადრე გადიან საპენსიო ასაკის ზღვარს მიახლოვებამდე, ასე თქვა, პენსიაში სრულის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ასეთი რეგულაცია უნდა განხორციელდეს მათ მიმართაც. რაც შეეხება საშემოსავლო გადასახადის განთავისუფლებას და ამ შემდეგ, შეიძლება ეს დაითვალოს და ასე შემდეგ სიტუაციურად, მაგრამ ანუ როგორც ასეთი უპირველესი სტრატეგიული მნიშვნელობა ჩემი აზრით არის მაინც სოციალური დაცვა, პენსიის საკითხის უფრო ოპტიმალური მოგვარება, ვინაიდან და სამუშაო პირობების თქვათ მოთხოვნა გაუმჯობესების, კი ბატონო, აუცილებლად უნდა გაუმჯობესდეს და სახელმწიფო უნდა იყოს მათ ინტერესების სადარაჯოზე, არ უნდა დაარღვოს ინვესტორმა. ეს არ არის შემთხვევა, როცა მიზანი ამახლებს საშუალებას, ბიუჯეტ შეტანილ თანხა არ არის. მადლობთ. ბატონ დავით, თქვენი პასუხი ამ შეკითხვაზე, რომელიც ტყიბულიდან დაგვისვეს. დიახ, მე ჩემი პარტიის სახელით ნამდვილად შემიძლია უპასუხო კითხვის ავტორს, თუ უფიქრია პარტიას ამ საკითხთან დაკავშირებით, ნამდვილად აქვს ჩვენს პარტიას ნაფიქრა ამ საკითხზე და მე მინდა უთხრა ჩემს ძვირფას ტყიბულელებს, რომ ქაბუტონ ინობურჯანაძე ნამდვილად აპირებს ტყიბულში ჩასვლას და ის გააჟღერებს იმ პროგრამას
მას რა მიმართულებით უნდა ტყიბულის მეშახტეებთან ესე თქვა სახელმწიფომ დაიკავოს საქმე ესე რომ თქვა და ეს არის დახმარება იმ საკითხზე რომ პირველ რიგში ჩვენ უსმეთ თუ რას თხოვლობენ მეშახტეები და მათ უნდათ ნამდვილად დაწევა საპენსიო ასაკისა და მაქსიმალურად ვესტებით რომ ვაიძულოთ სახელმწიფო და აღმასრულებელი ხელისუფლებები და საკანონმდებლო ინიციატივით შევიდეთ რომ ეს იქნას გათვალისწინებული და მთავარი რასაც ქაბატონ ნინო ბურჯანიძე აპირებს რომ უთხრას ჩემს ფასს ტყიბულელებს არის ის რომ მათ ხელფასებს მოეხსნათ საშემოსავლო გადასახადი. იმიტომ რომ ანუ ხელფასს ითვალისწინებს აუცილებლად. იმიტომ რომ ეს არა მარტო მავნე, არამედ სიცოცხლისთვის საშიში პროფესია, როცა ადამიანი 300-400 მეტრით ჩადის ესე ვთქვა სიღრმეში, იქ უნდა იყოს ყველაფერი გათვალისწინებული, მათ შორის ის უნდა იყოს გათვალისწინებული, რომ ის ადამიანები, რომლებიც იქ ჩადიან, ყველანაირად იყვნენ დასრულები, არამედ ჯანმრთელობის როლ, არამედ სიცოცხლის თვალსაზრისით. მადლობა. ბატონო ახას, თქვენი მოსაზრება ტყიბულელი მეშახტის კითხვაზე. ტყიბულელი მეშახტეების პრობლემა და ჭიათურელი მაღაროების პრობლემა ჩემთვის ძალიან ნაცნობია. რაც შეეხება საპენსიო ასაკთან დაკავშირებით, მე 2 წელია თანამშრომლობ საპენსიო უზრუნველყოფის დეპარტამენტთან, რომელმაც უნდა წარმოადგინოს აი საპენსიო რეფორმა, ასე ვთქვათ, უნდა შემოეტანა პარლამენტში, მაგრამ დაგვიანდა და იქ ჩემი მოთხოვნა არის და პარტიის მოთხოვნაც მეთანხმება ამაში პარტიაც, რომ საპენსიო ასაკი ნამდვილად დასაწებია. ქვეყანა ვერ ახერხებს, არ არის ამხელად თანხის რესურსი, რომ ყველაზე მოხდეს საპენსიო ასაკის დაწევა, ამიტომ სიცოცხლისათვის საშიში და ჯანმრთელობისათვის მავნე სამსახურში დასაქმებულთა სამთავრობოს უპირველესია ამ ხალხის რა მინიმუმ 5 წელი უნდა დაეწიოს პენსია. რაც შეეხება საშემოსავლო გადასახადებს, მე ამაში პირველ რიგში და თავარი პრობლემა ის არის, რომ ისინი მიზერულ ხელფასებს ღებულობენ და საჭიროა ამ ხელფასების გადახედა, ხოლო საშემოსავლო გადასახადების დიფერენციალური მიდგომა. ეს ჩვენს პროგრამაში, პარტიის რესპუბლიკური პარტიის პროგრამაში დეტალურად არის გაწერილი. ანუ ვინც მეტი ანაზღაურებაც, მეტ სიხდის საშემოსავლოს, ვისაც მცირე აქვს და შემოსავალი მცირე გადასახადს. და ხელფასების ამის ხარჯზე ზრდა, თუ თქვათ, ურთიერთობა ინვესტორთან. ხელფასების და საერთოდ ეს ურთიერთობის დამსაქმებელსა და დასაქმებულ შორის და მათ შორის უნდა 2-დან 5%-ამდე იქნება გათვალისწინებული მათ საშემოსავლოში, მათი საპენსიო და მადლობთ. მე ერთადერთი დავამატებ უბრალოდ რომ რეალური სივრცე არის ძალიან აქტიური, ასე ვთქვათ, მხარდამჭერი და გამშუქებელი იმ პრობლემების და იმოვლენების, რომელიც ტყიბულში ხდებოდა და იმედი მაქვს რომ 8 ოქტომბრის შემდეგაც ჩვენ ძალიან აქტიურები ვიქნებით ტყიბულის პრობლემების მიმართ. შემდეგი შეკითხვა ყურადღებით ეკრანზე. დაახლოებით 10 წელია მუშაობ ყუმურის საექიმო ამბულატორიაში. ძალიან ცუდი სიტუაცია დამხდარა, როცა დაიწყე მუშაობა. აი დანარჩენი შენობის ნაწილი რაც არის დაახლოებით იმ სიტუაციაში. რამოდენიმე წლის შემდეგ დამერიცხა ფულადი დახმარება სახელმწიფოსგან და შემძელი მომეწესრიგებინა შედარებით, მაგრამ დღესაც არ გაგვაჩნია სოლი წერტილი საპირფარეშო, არც პაციენტების მოსაცდელი ოთახი. დაპირებები ბევრი იყო, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი არ გაკეთებულა. ეხლა იმედი გვაქვს სოფლის პროგრამით, თვითონ სოფლის მოსახლეობამ გადაწყვიტა, რომ ამ თანხით გაკეთებულიყო სოფლის ამბულატორია, მაგრამ თანხა არ არის საკმარისი. გვაინტერესებს 2016 წლის ბოლომდე იქნება თუ არა სოფელ ყუმურში სრულფასოვანი ამბულატორია. ბატონო დავით, თქვენ უნდა გასცეთ ამ შეკითხვას პირველი პასუხი და ძალიან ისეთი სწორად ფორმულირებული იყო კითხვა, როდესაც სოფლის განვითარების პროგრამა ვერ აწევს ამ თქვათ აი ამ ამბულატორიის შეკეთების თემას. ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოაგვაროთ ეს პრობლემა? დიახ. უპირველეს ყოვლისა მინდა თქვა, რომ ასეთი პრობლემა არსებობს სოფელ ყუმურში და სამწუხაროდ სხვაგანაც ბევრ ადგილას არსებობს ასეთი პრობლემები. ეს არის ძირითადად ცენტრალური ხელისუფლების ბრალი, ვინაიდან ჯანდაცვას ზოგადად ახორციელებს ცენტრალური ხელისუფლება თავის სამინისტროს მეშვეობით. ჩვენს მე ვინაიდან როში ვარ შეზღუდული, მინდა მოკლედ აღვნიშნო, ჩვენს პოლიტიკური ორგანიზაციის ასე ვთქვათ პროგრამაში რადევს
რას დაზღვევა, ასე ვთქვათ, მსგავსი შემთხვევების პრევენციისთვის, ასე ვთქვათ, რა პრევენციულ ზომებს შეიძლება მიღებული იქნას. თითოეულ სოფელში აუცილებლად უნდა იყოს სოფლის ექიმი, აუცილებლად უნდა იყოს გადამზადებული ისინი, აუცილებლად უნდა იყვნენ, ასე ვთქვათ, მედდები დამხმარეებად, აუცილებლად უნდა იყოს სხვადასხვა დაუშვათ აპარატურები, რომელიც უზრუნველყოფს კარდიოლოგიისა და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მოსახურების გაწევას, აუცილებლად უნდა იყოს მუდმივი კომუნიკაცია მოსახლეობას შორის და ექიმთა რაოდენობა უნდა განისაზღვროს მოსახლეთა, ასე ვთქვათ, რაოდენობის მიხედვით და ანაზღაურებას რაც შეეხება. ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაციის, ასე ვთქვათ, იდეა ეს არის, რომ ანაზღაურება იყოს სტიმულირებული, ასე ვთქვათ, რაც გულისხმობს შემდეგს. პირველი, ანაზღაურების კრიტერიუმი უნდა იყოს მოცულობა, გაწეული სამუშაოსი, ხარისხი გაწეული სამუშაოსი და კვალიფიკაცია ექიმის. ამავე დროს ჩვენ არ უნდა მივატოვოთ ეს ექიმები, ასე ვთქვათ, შუა გზაში. ჩვენ სახელმწიფო უბრალოდ უნდა უზრუნველყოს ამ ექიმთა კვალიფიკაციის ამაღლება, რათა მათმა არა მარტო კარგი შემოსავალი მიიღონ და დაინტერესდნენ, ასე ვთქვათ, ამ პროექტებით, არამედ მოსახლეობა მიიღოს ხარისხიანი, ასე ვთქვათ, ჯანდაცვა. ჯანდაცვის ბიუჯეტიდან ნახდებოდეს ეს გასაგები? ბატონ დავით, თქვენი პასუხი. დიახ, სოფელი ყუმრეს ვანის მართლაც ერთ-ერთი ულამაზესი სოფელია და ეს უსახური შენობა და საერთოდ ეს სიტუაცია ნამდვილად არეკარდრება არც ვანს და არც ამ სოფელს. აქ კითხვა იყო დასმული 2016 წლის ბოლომდე მოგვარდება თუ არა ეს საკითხი. ისეთ ახლა არის საპარლამენტო არჩევნები და პარლამენტის არჩევიდან, ესე ვთქვათ, აი ამ წლის ბოლომდე 16 წლამდე უბრალოდ პარლამენტი ამ საკითხს ვერ მოაგვარებს. ეს საკითხი მოსაგვარებელია აღმასრულებელი ხელისუფლების, რომელიც ვანში დღესდღეობით ფუნქციონირებს და ეს საკითხი ნამდვილად არ უნდა მიეყვანათ აქამდე. ახლა რაც შეეხება გლობალურად, რომ შევხედოთ ზოგადად, ეს მარტო ყუმრს არ ეხება, ძალიან ბევრ სოფელში იმერეთში არის ანალოგური მდგომარეობა, რომ ამბულატორიები ari aset mdgomareobashi. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ საყოველთაო ჯანდაცვაზე, საყოველთაო ჯანდაცვა არ გულისხმობს მარტო იმას, რომ ყველა ადამიანი შეეძლოს მივიდეს და უფასოდ, ესე ვთქვათ, იმკურნალოს. სად უნდა იმკურნალოს ასეთ დაწესებულებებში? ანუ საყოველთაო ჯანდაცვა პირველ რიგში უნდა გულისხმობდეს მოწესრიგებას აი ამ ამბულატორიებისა, სადაც ადამიანი შეიძლება ნორმალურად მივიდეს კვალიფიციურ სპეციალისტთან და არ იქნება საუბარი უბრალოდ სველწერტილებზე და რაღაცებზე. ანუ სახელმწიფომ და აღმასრულებელმა ხელისუფლებამ რეაქცია უნდა გააკეთოს ეს. და როდესაც ჩვენ სწორედ არჩევნებზე ვსაუბრობთ, მე მინდა ჩვენს ძვირფას მოსახლეობას მივმართო, რომ აიჩონ ისეთი ადამიანები, რომლებიც ასეთ ძალიან მნიშვნელოვან, მაგრამ ასთავეთ ელემენტარულ საკითხებს მოაგვარებს ჩვენი მოსახლეობისთვის. მადლობა. მადლობა, ახლა თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით. სამწუხაროა, რომ ანალოგიური მდგომარეობა ბევრ ამბულატორიაში. მე მოკლედ შემიძლია ვუპასუხო, ეს ამბულატორიები თვითმართველობის ბალანსია, მე მგონი, თითქმის ყველგან გადაცემული, გარდა ჭიათურისას შემიძლია ვთქვა. თუმცა არ ყოფილით თანხები, ესეც საკმაოდ მართლობამ უნდა იზრუნოს მის მოსაგვარებლად. მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ პირველადი ჯანდაცვა არის ჯანდაცვის საძირკველი, ჯერჯერობით ამ ხრივ ნაბიჯი ვერ გადაიდგა. ქალბატონი მოერიდა და მთავარ პრობლემაზე არ ლაპარაკა, მე უნდა ვილაპარაკო როგორც ექიმმა. აი საშინო მდგომარეობაში არიან ექიმები. ისინი ფიზიკურ პირებად არიან დარეგისტრირებულები და მათ არ ეკუთვნით, ესე იგი, ვერ სარგებლობენ კუთვნილი შვებულებით, სამონტყოფო ფურცლით, დეკრეტით. ის რომ სამონტყოფო ფურცელზე გავიდეს, ამისათვის მან უნდა დაწეროს განცხადება, რომ ის ვერ ასრულებს თავის მოვალეობას და ხელფასი უნდა დაეკვითოს. თავისი ხელფასიდან 650 ლარი აქვს. თავისი ხელფასიდან უნდა იყიდოს პირველადი მოხმარების მედიკამენტები, სამეურნეო და საკანცელარო ნივთები. გადაადგილება, ინფრასტრუქტურა არ არსებობს, ძალიან ცუდი რაიონებში, თვითონ უნდა თავის ხარჯებით უნდა გადაადგილდეს. ეს ხალხი არის გმირი ხალხი, ვინც იქ შრომობს. სამწუხაროდ სახელმწიფოს და ზოგჯერ მოსახლეობის ნაწილით მათზე აქვს იერიში, რომ ექიმების ბრალია ეს ყველაფერი. არადა ეს მოსაწესრიგებელია, მათ ხელშეწყობა ჭირდება და ამ მხრივ გადასადგმელია მნიშვნელოვანი ნაბიჯი. ეს თვითმართველობა ჯანდაცვის სამინისტროდან და ხელისუფლებიდან უნდა დაიწყოს ამ სფეროს მოწესრიგება. ბატონო ლაშა, თქვენი მოსაზრება გვაინტერესებს. როგორც ვიდეო რგოლიდან ჩანს და შევიტყვეთ, დაახლოებით 900-მდე პაციენტს ემსახურება სყუმურის ეს ამბულატორია, ეგრეთ წოდებული ამბულატორიას დავარქმევთ. ვფიქრობ, რომ ეს მონაცემები ან უნდა იყოს ბიზნესმენისთვის და კერძო ბიზნესისთვის საინტერესო, რომ კერძო ინვესტიცია განხორციელდეს, ან კიდე სახელმწიფომ უნდა დააფინანსოს და შესაბამისად თვეთანხმები ბატონ დავის თვითმართველობამ უნდა დააფინანსოს აღნიშნული. შესაბამისად ასეთი ცოტა
მომხმარებელი კარგია, რომ ცოტა მომხმარებელია, მაგრამ ეს მეტყოლებს, რომ არ არის ასე რომ ვთქვათ, ბევრი მოსახლეობა ირგვლივ ამ სოფელი ყუმურის. შესაბამისად, ეს აღნიშნული პრობლემა ვთვლი და ვფიქრობ, რომ არის პირწმინდა სახელმწიფოს ან თვითმართველობის, ანუ რო გავუმიჯნოთ სახელმწიფო ცენტრალური ბიუჯეტი, თვითმართველობა ადგილობრივი ბიუჯეტი. შესაძლებელია ის იყოს ადგილობრივი ბიუჯეტის ბალანსზე და შესაძლებელია ადგილობრივი ბიუჯეტმა მთლიანად დააფინანსოს, რადგან ადგილობრივი ბიუჯეტის და აი შპს-ს რო დააფუძნოს ადგილობრივი ბიუჯეტმა, აი შპს-ს თავის შემოსულობებით და იგივე ამ 900 კაცით, წლიური 900 კაცით ვერ მოახდენს ეს თანხა, აღებული დამონაგები თანხა და მოგებაზე ორიენტირებულმა შპს-მ ეს თანხა უკან ჩააბრუნოს და რომ რეაბილიტაცია მოახდინოს. შესაბამისად, პირწმინდა თვითმართველობის დასაფინანსებელია ან ცენტრალური ბიუჯეტის. ამ სახელმწიფო ერთ ნიშნულოვნად ეს ბიზნესმენისთვისაც არ იქნება ხელსაყრელი და ვფიქრობ, რომ ეს არ დაინტერესებაც არ იქნება ბიზნესისთვის. თვითმართველობა ამ სახელმწიფო უნდა მიხდეს. ძალიან დიდი მადლობა. ყურადღება ეკრანზე, შემდეგი შეკითხვა. ჩვენ ქვეყანას რომ ძალიან დიდი პრობლემები აქვს, ეს ყველასათვის არის ცნობილი, მაგრამ მე მინდა განსაკუთრებით ვთქვა მაინც ჭიათურა და ჭიათურის რაიონი, სადაც ეკოლოგიური თვალსაზრისით არის უმძიმესი მდგომარეობა. ყველაზე საშინელება იყო ის, როდესაც მე გასული წლის მაისის თვეში სრულიად შემთხვევით გავაკეთე ჩვენი სასმელი წყლის ანალიზი ქუთაისში და აღმოჩნდა უზარმაზარი დაბინძურება. ბევრი დაპირებები მოყვა ჩემი საჩივრის შემდეგ, არ დარჩენილა არც ერთი ინსტანცია, სადაც არ მქონდეს მე შეტანილი განცხადება. ყველა ერთმანეთს აბრალებს და ბოლოს გამოვიდა, რომ ადგილობრივმა უნდა გააკეთოს ყველაფერი. როდესაც ადგილობრივს ვეკითხებოდი, ჩვენ არა გვაქვს თანხები ამობენ, იმათი შემოწმებაც არ მოხდა, რომ თქვა შეიძლება დადგინდეს ანალიზით და შესაძლებელია რომელიმე წყაროთი ვისარგებლოთ. ან აბრა ჩამოკიდონ რომ არ დალიეთ. მე ვკითხავდი მას, რომ თქვათ რა აქვს კერძოდ ჩვენი სოფლის მიმართ გეგმაში, თქვათ წყალი პირველ რიგში. ბატონო დავით, იცნობთ თუ არა ამ პრობლემას და როგორ ფიქრობთ რა უნდა გააკეთოს თქვენმა პარტიამ, რომელიც აპირებს რომ მოვიდეს ხელისუფლებაში ამ პრობლემის მოსაგვარებლად? ეხლა ეხება ჭიათურის აი ამ პრობლემას, ძალიან მნიშვნელოვანია, იცით, ეს ის საკითხია, ალბათ მიუხედავად პარტიული კუთვნილებებისა, ყველამ ერთად ხელები უნდა დავიკავიწოთ და ყველა პარტიამ უნდა დავდგეთ და შეიქმნას პირველ რიგში სახელმწიფო კომისია, რა ეშველოს ჭიათურას, იმიტომ რომ რაზე ვსაუბრობთ საერთოდ? იქ ღია კარური ეროვნული წესით ხდება მანგანუმის მოპოვება და ამან ფაქტიურად გამოიწვია საშინელი ეკოკატასტროფის წინაშე, რომ დამდგარიყო ეს ამაზესი რეგიონი. წყალზე ვსაუბრობთ ადამიანებო, ნუ რაზე შეიძლება იყოს ახლა საუბარი 21 საუკუნეში? ეს ალბათ ყველაზე კარგი გამოსავალი, აი მხოლოდ ეს წყლის პრობლემა რო ავიღოთ, ალბათ არის ის, რომ საჩხერიდან არის ამის საშუალება, რომ იქნას გამოყვანილი, ესე ვთქვათ, მილები და ეს მე მგონი კომუნისტების დროს იყო ეს პროექტი და შემდეგ მირჩა და ახლა შეიძლება ნამდვილად განახლება ამ პროექტისა, რომ სასმელი წყალი იქნას გამოყვანილი საჩხერიდან. ეს ორი რაიონი არ არის იმდენად აშორებული ერთმანეთს, რომ რაღაც კოლოსალური თანხები დაჭირდეს ყველაფერ ამის მოგვარება და რომ მაქსიმალურად ადამიანებს მიეწოდოს წყალი, იმიტომ რომ ეს ღია კარიერული მოპოვების შემდეგ ნაწვიმარი წყალი ჩაედინება, ესე ვთქვათ, იმ საბადოებში, საიდანაც წყალი მიეწოდება შემდეგ მოსახლეობას და ამან შეიძლება კატასტროფის წინაშე დაგვაყენოს. ასე რომ ეს მიუხედავად პარტიული კუთვნილებისა, ყველა ერთად უნდა მოვაგვაროთ ეს პრობლემა სახელმწიფო კომისიაში. გასაგებია, ბატონო, ახლაც თქვენ უნდა გაგვცეთ ახლა ამ შეკითხვაზე პასუხი. ჩვენ ამ თემაზე არაერთხელ გვისაუბრია რეალურ სივრცეში, თუმცა ახლა აი მომავალი ხედვა როგორი გაქვთ და როგორ ფიქრობთ, რომ ეს უნდა გამოსწორდეს? სამწუხაროდ, ერთი წლის წინ თქვენ მიუძღვენით რამდენიმე გადაცემა ამ პრობლემას და სამწუხაროდ გამოსწორების თვალსაზრისით ნაბიჯი არ გადადგმულა. აგერ 2 სექტემბრის ანალიზი აი მაქვს წლის მეზობელი სოფელია, სოფელი შუქრუთი, ანალოგიური უმძიმესი მდგომარეობა, კრიტიკას ვერ უძლებს წყლის ხარისხი, დაბინძურებულია სათავე ნაგებობები, მიწისქვეშა კომუნიკაციების უმძიმე მდგომარეობაში. ამის მიზეზი არის უპატრონობა. ესე იგი, ქალაქის წყალმომარაგებას ყავს პატრონი, ასე ვთქვათ, კომპანიის სახით, გაერთიანებულ წყალმომარაგებს, სოფლის წყალმომარაგებას პატრონი არ ყავს. ის კი წერია, რომ თვითმართველობის კანონში ნუ ამაზე პასუხისგებელი ადგილობრივი ხელისუფლება, ამას ადგილობრივი ხელისუფლება ვერ გაუმკლავდება. აი ზუსტად ის კომპლექსური გეგმა უნდა იყოს შექმნილი იმ უმძიმესი ეკოლოგიური მდგომარეობის გამო და იქ უნდა იყოს გაწერილი თუ რა უნდა მოხდეს.
Baton Mabzana Akta, Gulchemat Eurobistus, Colas Madlobas Mosen, from Aris Echa Projecti, Zadeba Project, Aziz Gantarebis Banki, Ateul Million, Dahar Jobs, Magram Jerobit, Adili Danarda Izra, Es Sakme, Rom, Sacheri Daniskali, Kalakis, Almomarageb, Telda Samodam, Damtertes, Magram Archas, Jerobit, Raime Natalit, Ertilus, Oplis, Almomaragebisken, Raime Nabchis Gadat. Who says Aris Gamosavali, Sacheri Dan Motodeba? Aris Kalakis, Gamosavali, never. Kalakis Mosak. Ვისთვის გამოსავალი იქნება ჩვენ თავაზობთ ახალი კანონს ვარდი რესპუბლიკელები რომ წყალმომარაგების სისტემა და წყალარინების სამწუხაროდ გათიშულია თუმცა გასაგები ანუ არსებობს გეგმა და არსებობს შანსი რომ ეს პრობლემა კანონის საშუალებით ბატონო ასე თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით და როგორ წარმოგიდგენიათ ამ პრობლემის მოგვარება ჩემი მოსაზრება ის არის რომ ჭიათურაში არის წყალუხვი რაიონი წყალუხვი ქალაქი ძალიან მართლა ბევრი და გემრიელი წყალი მოდის მე თვითონ ვარ ძალიან ბევრჯერ ნამყოფი აქ არის პრობლემა უბრალოდ თვითონ კერძო ინვესტორებთან მიმართებაში წყლის შესახებ კანონი იცავს ბუნებრივი რესურსების წყალს მის დაბინძურებას მაგრამ რამდენად ხდება მისი აღსრულება ეს არის პრობლემა ყველა გზა თითქმის ხელისუფლებასთან მიდის ახლა დღევანდელი შეკითხვები რაც არ დასმულ და შესაბამისად ჩვენც გვიწევს პასუხების გაცემა ახლა რაც შეეხება ძალიან ძიმე პრობლემაა მართლა 21 საუკუნეში სასმელი წყლის პრობლემა უბრალოდ სირცხვილიც არის და ჩვენ ფიქრობთ რომ აქვს ჭიათურა ამის პოტენციალი რომ სუფთა წყალი ჰქონდეს მოსახლეობისთვის მისაწოდებლად დაახლოებით 60-70-იან წლების მე როგორც ვიცი მილები არ შეცვლილა ასევე ფეკალები წერევა მან დიყო ადრე წითელი გრანიტის წარმოება ისიც ამ მდინარეებში და წყლებში ირეცხებოდა იქ არის ჭიათურის თვითონ მაღაროების სამუშაოები ისიც წყლით ირეცხება აი მილების ფიქრობ რომ პირველად წყლის სისტემის მილების რეაბილიტაცია და შეცვლა იქნება აუცილებელი და რაც ეს სახელმწიფო დონეზე უნდა გადაწყდეს და ცენტრალური ბიუჯეტი და როგორც ქუთაისში ხდება ახლა ცენტრალური ბიუჯეტიდან უნდა მოხდეს ამის დაფინანსება რომ მოსახლეობა სასმელი წყალი მიეწოდოს ეს ორჯერ ორი ოთხია რომ გასაკეთებელია აუცილებლად კი ბატონო ბატონო დავით თქვენი მოსაზრება ეხლა მოგახსენებთ ზოგადად რა თქმა უნდა ძალიან კარგია და ევალება კიდე ცენტრალურ ხელისუფლებას მოაგვაროს ეს პრობლემა მაგრამ მე იურისტი გახლავარ ადვოკატ პროფესიით ძალიან დიხანია და სამართლებრივად ცოტა არ იყოს სხვაგვარად უყურებ ამ საკითხს კერძოდ არსებობს ასეთი თვითმმართველობის შესახებ კანონი, რომლის მეშვიდე მუხლე ამბობს, რომ შეუძლია ადმინისტრაციულმა ორგანომ გაასაჩუროს ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტები ან მოქმედებები, რომელიც ხელს უშლის მის თვითმმართველობის განხორციელებას. უშლის ეს თვითმმართველობის განხორციელებას, თავისთავად დაბა როგორ არ უშლის. ადგეს და გაასაჩუროს, მაგრამ გეუბნებით მე თქვენ რომ არ არსებობს ქართულ სამართლწარმოებაში, სასამართლო პრაქტიკაში ერთი სარჩელიც კი ადმინისტრაციული სარჩელი აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, რაც არის კლასიკური მაგალითი ასე ვთქვათ, როგორ არ უნდა იზრუნოს საკუთარ ხალხზე. ამას დიდი პრობლემა რა უნდა ქონდეს. რაც თავარია, ეს ეხება სიცოცხლის უფლებას, იმიტომ რომ ადამიანს კლავ ბუნებრივია თანათანობით, გარზნობადი დანაშაულებით რა. და მე მიმაჩნია რომ ანუ ჩვენი ასე თვითონ ჩვენ თანამებრძოლი ქალბატონი ანი მიროტაც რომელიც ჭიათურაში ასე ვთქვათ იღებს მონაწილეობას არჩევნებში, ამ საკითხებთან დაკავშირებით უფრო კომპეტენტურია, გაცილებით უფრო მეტად ჩემზე რა. იმიტომ რომ იმას ძალიან შესწავლილი მაგრამ როგორც მე ვიცი ეს საკითხი და ალბათ თავის დროზე თქვენც მოგაწყვით ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას, მაგრამ მე ვამბობ ერთ რაღაცას კიდევ. აი გაეროს დეკლარირებული ასე ვთქვათ საკითხი არსებობს ისეთი რომლის ესეთი მესამე ნომერია რომლის მიზანებით და ამოცანების მიხედვით აუცილებელია ქვეყანა მიზრუნოს იმაზე რომ არ შეიქმნას ისეთი მდგომარეობა რომ ეს იწვევდეს დაავადებას და სიცოცხლისა და ჯანმრთელობის და იყოს საფრთხის შემცველი ან პირდაპირ საერთაშორისო კანონმდებლობას ასე ვთქვათ ავალდებულებს ამ ძალიან სასიამოვნო იმის მოსმენა რომ თქვენი გუნდი საქმის კურსშია იქ განვითარებულ პრობლემებთან დაკავშირებით და იმედი მაქვს რომ ჩვენ უკვე თქვენი გამარჯვების შემთხვევაში 8 ოქტომბრის მერე საშუალება გვექნება ამ თემაზე გაცილებით უფრო მეტად და სიღრმისეულად ვისაუბროთ. შემდეგი შეკითხვა და ყურადღება ეკრანზე. ოთხი კილომეტრი ფეხით გვიწევს, ტრანსპორტი არაფერი არ მოძრაობს, მაგალითად ვერ ამოდის, სასწრაფო დახმარება ვერ ამოდის. დამჭირდა სასწრაფო ფეხი მოვიტეხე და 6 საათი ნასილკით ვეგდი აქ, იმიტომ რომ ჩარჩა მანქანა. სოფელი დაცლილია, 4 ოჯახი ვართ საუგულაოში, 4 არის რონდიში და ისე ერთი 25 ოჯახი იყო მარტო საუგულაოში და რონდიშიც ალბათ უფრო მეტი 50-მდე. კინჩხაში ვითარდება ტურიზმი წყალვარდნილზე და კანიონზე, მაგრამ ჩვენთვის სოფლის მოსახლეობისთვის არაფერი არ შეცვლილა. რომელი პარტიაც მოგხედავს და რომელი პარტიაც ჩვენს პრობლემებს გადაწყვეტს,
იმის ხარეზე ვიქნებით, რა თქმა უნდა. ბატონო ახლა როგორ უნდა მოგვარდეს უგზოების პრობლემა, მით უმეტეს რომ ზუსტად 3 კილომეტრში ამ სოფლიდან ასეთი საინტერესო, ვთქვათ, ტურისტული ეს ძალიან დიდი პრობლემა შიდა ინფრასტრუქტურების მოწესრიგება, მაგრამ აქ განსაკუთრებული როლი უნდა შეასრულოს თვითმართველობამ. მას ეკუთვნის ზუსტად შიდა ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. ეხა 3 კილომეტრიანი გზის გაყვანა იქნება თუ რამდენიმე კილომეტრის მოწესრიგება უნდა მოახერხოს თვითმართველობამ. არის ამის თანხები, მე ჩემი მუნიციპალიტეტის მაგალითზე შემიძლია ვთქვა, რომ აი ახლა როცა წინას აარჩევნოთ 700,000 ლარზე მეტი იხარჯება ქვაფენილებისა და ფასადების შესახებად, მაშინ როცა 4 წელი და იმის იქით ხალხს წყურო და წყალი და შეგვეძლო შეგვემსუფეგებინა ეს პრობლემა და ვერ გაუკეთეთ. ჩვენ გვაქვს სოფლები, სადაც სასრაფო არ მიდის, სახანძრო ვერ მიდის, ვერ გადაადგილდება თვითონ სახლი იმის გამო, რომ იქ სამგზავრო ტრანსპორტი, ანუ საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ მოძრაობს და ესე შეგვეძლო ჩვენ შეგვემსუფუკებია მათთვის, ანუ არამიზნობრივად პრიორიტეტების მიხედვით არ ხდება თანხების გადანაწილება და ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხი და ჩვენი მოსვლის შემთხვევაში ზუსტად ეს დადგება პირველ რიგში მუნიციპალიტეტში, რათა ყველა თემის მიმართ თემები გამორჩეულად არ დაფინანსდეს და ყველა თემის მიმართ და სოფლის მიმართ წარიმართოს აღნიშნული თანხები, განაწილდეს პრიორიტეტების მიხედვით და იქ და ამ ეს განაწილება ყველასთვის ღია და ხელმისაწვდომი იყოს. თვითმართველობამ უნდა გადაწყვიტოს ეს და ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს, რომ თვითმართველობა არ უნდა ასრულებდეს მხოლოდ ცენტრალური ხელისუფლება. ანუ აშკარად გამოიკვეთა ეს პრობლემა თვითმართველობასთან დაკავშირებით. ბატონაშე, თქვენი მოსაზრება უგზოობის პრობლემის მოგვარება და რა უნდა იყოს თუ არა ეს პრიორიტეტი თქვათ ჩვენი მოსახლეობისთვის, უბრალოდ თქვენთვის, ჩვენი მოსახლეობის პრობლემების მოსაგვარებლად? ქუთაისი გვინდა რომ გადავაქციოთ და ნელ-ნელა მსგავსება ტურისტული ცენტრს, რადგან თათ და ზღვაც ქუთაისთან სხვა ქალაქებთან შედარებით ახლოს არის და ძალიან კარგი იქნება თუ რაც მეტი ტურისტი გვეყოლება. კინჩხაც არის ტურისტული ამ ცენტრის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, ეს ხონთან არსებული და ქალაქ ხონთან ხონის მიმდებარე ტერიტორია. ეს მარტო ერთი სოფლის პრობლემა არ არის. ამ კინჩხაში არის აი წყალვარდნილი და უკაცეს კანიონი, ხო? ამას აქვს მეორე მისასვლელი, ასევე ეს წყალტუბოს რაიონიდან 12 კილომეტრიანი გზა უნდა იყოს. იმ გზის განვითარება და იმ ალტერნატიული გზის გაკეთება რამოდენიმე სოფელს, იქ არის ნოღა, ძეძილეთი, 12 სოფლები, ამ სოფლებს თავისთავად და ინფრასტრუქტურის მოწესრიგება და გზის გაყვანა პირველ რიგში სოფლის მოსახლეობისთვის არის უკეთესი, ხო? მაგრამ აი ეს რო განახორციელოს თვითმართველობა მან ცენტრალურმა ბიუჯეტმა სუბსიდიებით, ფიქრობ რომ ხონს მე რა თვითონ ქალაქ ხონ შეიძლება შეექმნას პრობლემა და ამიტომ ეს ცენტრალური ბიუჯეტის ცენტრალური ხელისუფლების გადასაწყვეტი უფროა ხალხთან კონსულტაციების შემდეგ, რადგან ხონი თვითონ ქალაქ ხონი არ დარჩეს ჩიხში. იმდენად რამდენადაც წყალტუბოსთან უფრო მეტი ტურისტული ცენტრებია, იქვე მღვიმეები და ასე შემდეგ და შესაბამისად ტურისტებს წყალტუბოდან თუ განვითარდება ეს მიმართულება გზა იგივე კინჩხამდე, ხონი შეიძლება მოაქციოს შემდეგ ჩიხში და ამიტომ გასათვალისწინებელია ეს ყველაფერი. ბატონ დავით, თქვენი მოსაზრება? ნუ სამწუხაროდ ძალიან, ნუ სამწუხაროდ საბედნიეროდ ძალიან აქტიურ თემებზე გავთ საუბარი ნებისმიერ სიუჯეტში, რომელთა განზოგადობა შეიძლება, მაგალითად ამ საკითხის განზოგადობა შეიძლება ჩემს რაიონს, მაგალითად სოფელ წიდარხევში, სადაც მე ვარ, საიდანაც მე ვარ წარმოშობილი, უზარმაზარი პრობლემა ამის, ასევე უზარმაზარი პრობლემა ბაღდადის რაიონის სოფელ ხანში, რომელიც ვერა და ვერ ეღირსა ეს მოსახლეობა, სადაც ძალიან კარგი ადამიანები ცხოვრობენ, ამა თუ მთავრობის გამოცვლის ყალობაზეც კი, ასე ვთქვათ, რომ მოგვარებული ყო ეს პრობლემა, მე როგორ უყურებ ამ პრობლემას და ჩემი პარტიი თანაპარტიელები. ეს არის უპირველეს ყოვლისა თვითმართველობის არარსებობა, ან არცოდნა თუ როგორ უნდა გააკეთო თვითმართველობა, განახორციელო თვითმმართველობა, გულისხმობ თვითმმართველობაში და გავალ პიროვნებებს, რომლებსაც უნდათ რომ აირჩიონ მხოლოდ იმისთვის, რომ მიიღონ ხეფასი. ასე მაგალითად, ბაღდადის ადგილობრივ ბიუჯეტში კულტურის განვითარებისთვის გამოყოფილია 570,000 ლარი, ხოლო აღნიშნული პრობლემების მოგვარებისთვის მიზერული თანხა, რომლის დასახელებაც არ მინდა, იმიტომ რომ ბაღდათელები გაბრაზდებიან.
ეს არის პრობლემა იმისათვის, რომ დაუშვათ ჩვენ გვინდოდეს ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებს პირობითად გაკეთებული საქმის გაკეთება შესაძლებელია. დაუშვათ ვიხემძღვანელოთ 95 მუხლის გულისხმობს თვითმმართველობის კანონს 95 მეორე პრიმა მუხლით, რომელიც საერთო მონაწილეობის უფლებას გულისხმობს, საერთო კრებები შეიძლება შეკრიბო, ვიდრე დაამტკიცე ბიუჯეტს, განიხილო ეს საკითხი და ეს საკითხი არის პრიორიტეტად აღიარო გზა და არა თქვა ხო მოსახლეს რა უნდა, რა ურჩევნია, რომელია შენთვის პრიორიტეტი. მე ვპირდები დაუშვათ ბაღდათის და ხარაგაულის მოსახლეობას, რომ მე აუცილებლად ვიქნები მაგათ ინტერესების დამცველი ასეთ საკითხებში. მაჟორიტარის პირდაპირ ოლება იყოს და არ დაახლოს უმრავლესობა თვითმართველობის მაკულობა. მადლობს ბატონ დავითი, თქვენი მოსაზრება? იცით, ყველა შეკითხვა, რომელიც იყო დღეს დასმული, ერთმანეთთან გამომდინარეობს ალბათ. თუ კი ჩვენს პირველ შეკითხვას დაუბრუნდებით, რაც მიგრაციას შეეხებოდა იმერეთიდან, აი ეს ყველაფერი თვალნათლივ შეიძლება გაეცეს აი ამ შეკითხვის პასუხი. ანუ იმერეთი არის კულტურის ძეგლები ძალიან დატვირთული და იზრდება ტურისტების რაოდენობა, სწორად აღნიშნა ბატონმა ლაშამ, და როდესაც ტურიზმის განვითარებაზე ვსაუბრობთ, ეს შეიძლება სწორედ იყოს ერთი შემაკავებელი იმ მოსახლეობის მიგრაციისა, რამე თუ იქ შეიძლება მაქსიმალურად მეტი ადამიანი დასაქმდეს. გამომდინარე აქედან, ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ განვითარდეს ინფრასტრუქტურა. ნუ რაზეა საუბარი ახლა? სად არის საგზაო დეპარტამენტი, რას აკეთებს? ხო, პირველ რიგში საგზაო დეპარტამენტს უნდა მოეთხოვოს ამაზე პასუხი, რო აღარაფერი თქვა ადგილობრივ თვითმმართველობაზე, იქ მუნიციპალიტეტზე ან გუბერნატორი რას აკეთებს? ხო, ყველაფერი ადგილობრივ თვითმმართველობას არ ეყოს თანხა ამ პრობლემის მოსაგვარებლად. აი მაშინ სწორედ უნდა მოეთხოვოს ცენტრალური ბიუჯეტისგან, უნდა საგზაო დეპარტამენტს დაევალოს გუბერნატორი, სწორედ მაგისტვის ყავს რეგიონს, რომ მაქსიმალურად ანალოგიური შემთხვევები, სადაც ეს იქნება, რომ მაქსიმალურად იქნეს გათვალისწინებული და თუ ადგილობრივ ბიუჯეტს არ ყოფნის ამასთან დაკავშირებით, თანხა ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოიყოს. საგზაო დეპარტამენტი მარტო ის არ არის, რომ ავტობანები გაკეთდეს ქვეყანაში, სწორედ და ესეთ გაჭირებული ადამიანებზე და იმ ლოკალურად იმ ადგილებზე, სადაც ტურიზმი მაქსიმალურად უნდა განვითარდეს, ანალოგიურ შემთხვევები რა არ იყოს. ეს ძალიან იოლი მოსაგვარებელია, უღო კეთილინება ჭირდება. გასაგებია და ბოლო შეკითხვა ყურადღებით ეკრანზე. ზესტაფონში მოგეხსენებათ, რომ არის ფერო და მისი ალტერნატიული დასაქმების წყარო აქ ამ ქალაქში არის ეს ობიექტები, რომელიც ჩვენი გახსნის მერე ძალიან გამრავლდა და მე პირადად ორი ესეთი ობიექტი მაქვს, სადაც თითო ობიექტზე 8-9 ადამიანია დასაქმებული. ქალაქში პრობლემა ბიზნესისთვის და სავარაუდოდ ალბათ მოსახლეობისთვისაც არის ის, რომ ქალაქს წყალი მოეწოდება დილის საათებში 2 საათის განმავლობაში, გვიძებს ამ წყლის რეზერვუარებში შეგროვება, არის კვირაში 2 დღე, რომ წყალი საერთოდ არ მოდის და უკვე მერე გვიწევს ნაყიდი წყლებით, აი ამ ჭურჭლის რეცხვა და სხვა ყველაფერება. თუ არ მოწესრიგდა რეგიონებში ინფრასტრუქტურა, წარმოუდგენელია ბიზნესმა იარსებოს. ნუ შევთანხმდით, რომ წყლის პრობლემა იმერეთში არსებობს სამწუხაროდ. ახლა ბატონო შე, თქვენ გაგვცეთ ამ შეკითხვაზე პირველი პასუხი და აქ უფრო მინდა აქცენტი გავაკეთოთ ბიზნესთან ურთიერთობაზე სახელმწიფოსი, როგორ უნდა შეუწყოს სახელმწიფო ხელი, რომ ბიზნესმა უკეთესად იარსებოს და რა თქმა უნდა დასაქმებას შეუწყოს ხელი. აი ამ შემთხვევაში ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარება ბიზნესის ხელშესაწყობად. მე დღესაც გამოვიარე ამ ქუჩაზე, თავისთავად ბევრი ნახველი და ბევრი მომხმარებელი ყავს, ვინც თავს. ნამდვილად ძალიან პოპულარულია ზესტაფონის ეს სარგებლობს. ეს ახალი ბიზნესი, ასე რომ ვთქვა, ჩამოსული და წაბაძა ზესტაფონს სამტრედიამაც და გზა იქ, სადაც ასე რომ ვთქვა, გადის დამაკავშირებელი თვილის სანაკის მონაკვეთი. ძალიან კარგია, რომ ეს ბიზნესის იდეა და ინოვაცია წამოვიდა. მე როგორც ვიცი, ახლა წყალზე გამახვილა ქალბატონმა ყურადღება, როგორც ვიცი, ამ წყლის გაყვანილობაზე ტენდერი ჩატარებულია, გამარჯვებულიც არის ორგანიზაცია, მაგრამ მას აქვს ვადა კონკრეტული თორსები, 2 წელიწადში უნდა დაასრულოს, თუ არ ვცდები, 2 წელიწადში უნდა დაასრულოს ამ ვადის, ეს ვადა 2 წელიწადში დაუსრულდება და ჩასმული არის ეს ქუჩა, რომ თავისთავად წყალი გაიყვანონ. აი შემდეგ უკვე 24 საათიანი იქნება ეს წყალი, თუ გრაფიკი გაეზდებათ, ეს უკვე თავისთავად გადასაწყვეტი იქნება იმ თვითმმართველობის, რასაც ემსახურება ამ წყლის მილების შეცვლა. და შესაბამისად, ახლა ბიზნეს განვითარების კუთხით, თვითონ ბიზნესმენს და იქ მეწარმეს, რაც აინტერესებს და რაც მის ბიზნეს განავითარებს და რასაკითხსაც დააყენებს, თვითმმართველობამაც თავისთავად უნდა იფიქროს აუცილებლად, თვითმმართველობამ და არა ცენტრალურმა ხელისუფლებამ.
ხელისუფლება უნდა იფიქროს აი მისი მოთხოვნების დაკმაყოფილებაზე. წყალს რაც შეეხება, როგორც ჩემთვის ცნობილია, ტენდერი ჩატარებულია და ახალი მილები უნდა გაიყვანონ. კალუჩო, შეგვიძლია ამ კითხვაზე უპასუხოთ ადამიანებს, რომ მათ შეიძლება ძალიან სწრაფად თუ არა ყოველში რაღაც კონკრეტულ და განსაზღვრულ ადებში ეს პრობლემები მოეხსნათ. ბატონო, და თქვენი მოსაზრება სახელმწიფოსა და ბიზნესის ურთიერთობა და ინფრასტრუქტურული პროექტების თქვა მათთვის გამართვა. კი ბატონო. ესე იგი, რაც შეეხება ბიზნეს პირველ სიუჟეტთან დაკავშირებით, კავშირი იქნება და ჩვენი მოსაზრება არის ის, რომ სტარტაპი უნდა დაფინანსდეს. წინამორბედ შემთხვევაში შეუძლებელი, ანუ უნდა მოხდეს სტიმულირება ბიზნესის დაწყების. უამრავი ადამიანი არსებობს, ვისაც უნდა რომ დაიწყოს ბიზნესი, მაგრამ ხელმისაწვდომი არ არის თანხა მისთვის. არავინ არც ერთი ფინანსური სტუდია არ აფინანსებს. სახელმწიფო ამის პასუხისმგებლობას არ იღებს. შემდგომ ხელისუფლების თუ სხვადასხვა პირების მიერ გვესმის შეკითხვები, თუ რატომ არის უმუშევრობა და აბრალებენ გარე ფაქტორებს და ასე შემდეგ. სამუშაო ადგილს ქმნის, როგორც მოგეხსენება, მცირე ბიზნესი. მიესით ამ ადამიანებს განვითარების საშუალება. მე პირადად ეხლა რომ ბევრი არ ვთქვა, აი როგორ უნდა მისცენ განვითარების საშუალება? და კონკრეტულად რო უპასუხო. კი ბატონო, ჩვენი პოლიტიკური პარტიის მიხედვით გვინდა რომ მოხდეს დაუშვათ კონკურსის წესი, არა რომ დაუშვათ რაღაც გვერდისავლით, კანონის გვერდისავლით, კანონი იქნება შემოღებული, კონკურსი ჩატარდება, შეირჩევა სპეციალური, ასე თქვა, 5000 წელიწადში ეგეთი რაღაც გვაქვს, 5000 გამორჩეული იდეის მქონე ადამიანი, რომლის რენტაბელური ეს ბიზნესი რაღაც არ არის, რაღაც ფანტაზიისფერო და ესენი იქნება დაფინანსებული დაუშვათ, აი 20000-დან 150000 ლარის ჩათვლით. რა თქმა უნდა, გააჩნია ეს ინტერო, ტექნიკური საკითხები დაარჩენ. მაგრამ აქ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ ამ ადამიანებს ჭირდება წყალი, რომელიც უნდა სახელმწიფო უნდა მიეწოდოს. ამ ადამიანებს ჭირდება წყალი და წყალი შეიძლება ბიზნესას დაჭირდეს, მაგრამ სირცხვილია წყლის პრობლემა რო აქვს, იმიტომ რომ წყლის სიუხვით ერთ-ერთი მოწინააღმდეგე ქვეყანა ვართ, ხალბატონო, ასე ვთქვათ, სოფლიოში. შეუძლებელია წყლის პრობლემა იდგეს საქართველოში, იმიტომ რომ წყალი არ არის, ასე ვთქვათ, უცხო ხილი თუკი. მესმის. მაგობთ, ბატონ დავით, თქვენი მოსაზრება? ისეთ აქ რამოდენიმე მიმართულებით იყო შეკითხვა დასმული, ერთი წყლის მიმართულებით, ეს ყადაღებული თემა საქართველოში ყოველთვის რატომ უნდა ჭირდეს ისეთ წყალუხ რეგიონში, როგორც იმერეთი, არო წყალი არ მიეწოდებოდეს მოსახლეობას და მეორე მიმართულების კითხვა ეს მრეწველობის, ესე ვთქვათ, ბიზნესის განვითარებას, ეს და მოიცით, როდესაც სესთამოში 3000 ადამიანი იყო ფერაშენდობთა ქარხანაში დასაქმებული და დღეს დაახლოებით 1200 ადამიანი და საქმებული ვერ ჩაენაცვლება ის 200 ადამიანი, ვინც ესე ვთქვათ, აი ამ ყავის ბიზნესში ესე რომ ვთქვათ, არის ჩართული. შესაბამისად, ეს არ არის რეცეპტი სესტაფონის განვითარებისთვის, მრეწველობის წინ წამოწევისთვის. იცით, ჩვენს პარტიას თავის პროგრამაში აქვს ჩაწერილი, რომ სოფლის მეურნეობისთვის 1 მილიარდი თანხა გამოიყოფა. შესაბამისად, აგრო სამრეწველო ბანკიც გაკეთდება, სასოფლო სამეურნეო კოოპერატივები, ესე ვთქვათ, მცირე საწარმოები, რომელიც ამა თუ იმ რეგიონში მოდის იმ სოფლის პროდუქტის გადასაზღვრავად სამუშაოებად, შესანახი, ესე ვთქვათ, სასაწყობე მეურნეობები. აი ეს ყველაფერი შეიძლება დამატებით მიეცეს სესტაფონს იმისთვის, რომ მოხდეს ჩანაცვლება იმ გამოთავისუფლებელი მოსახელისა, რომელიც სამწუხაროდ ფერაშენობათა ქარხანაში არ არის და ვერ არის დასაქმებული. ასე რომ სხვადასხვა რეცეპტი არსებობს, რაც ჩვენს პოლიტიკურ პარტიას აქვს და ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში ჩვენ მაქსიმალურად ვესწრებით, რომ ყველა ადამიანი იყოს დასაქმებული, რამე თუ დაუბრუნდეთ ისევ პროფესორ მიგრაციაა. მადლობთ, ბატონო, ახლა თქვენი მოსაზრება. დიახ, წყალს რო დაუბრუნდეთ, ვიტყვი რომ უკვე მოძიებული, რაც არის მარაგები მიწისქვეშა წყლების უმაღლესი ხარისხის მტკნარი წყლის, მისი 1/10 საჭირო, რომ საქართველოს ყველა მოსახლეს ჰქონდეს მუდმივი წყალმომარაგება. რაც შეეხება ალტერნატიულ დასაქმების წყაროს, მონოდარგობრივია, ზესტაფონიც იქ კიდევ არის რაღაც საწარმოები და ჩვენთან, მაგალითად ჩვენი მუნიციპალიტეტი აბსოლუტურად მონოდარგობრივია. მე მაინც მესახება, რომ წვრილი და საშუალო ბიზნესი რომ უნდა გახდეს ეკონომიკის საყრდენი, ამაზე ორი აზრი არ არსებობს, მაგრამ ჩემი რაიონისთვის, ალბათ ზესტაფონის რაიონისთვისაც ერთ-ერთი მთავარი მიმართულება უნდა გახდეს სოფლის მეურნეობა. ჩვენ არ ვართ ჩვენი რაიონი მდიდარი, თქვათ, რაღაც განსაკუთრებული მიწით, მაგრამ აი ჩვენ პარტიის მიერ იყო ინიცირებული პარლამენტში კოოპერატივების შესახებ კანონი და მუშაობს ეს კანონი, თქვა,
თავად ჩაის მრეწველობა შეიძლება განვითარდეს, ადრე ეს ყვავოდა ჩვენთან, ეხლა ორი კოოპერატივია უკვე წარმატებით მუშაობს, მაგრამ სადღაც 18 ჰექტარამდე აქვთ, მაგ 300 ჰექტარია იქ ასათვისებელი და შეიძლება ამ ხრივ მნიშვნელოვანი ალტერნატიული დასაქმების წყარო გამოჩნდეს და ეს უნდა გახდეს მაგალითი და წამბაძველობაც მუშაობს ამ დროს და შეიძლება ალტერნატივად ჩემს რაიონში, ისევე როგორც ეს დაფონში, სოფლის მეურნეობის მხრივ გადადგმული ნაბიჯები იქნება წარმატებული. საერთაშორისო ჩემ ხელთ არსებული ინფორმაციით ჩაის ფასმა მოიმატა საერთაშორისო ბაზარზე, ასე რომ შეიძლება იყოს მართლა ძალიან საერთო. ნამდვილად. თქვენი დღევანდელი პასუხები რეალური სივრცისთვის ის დოკუმენტი იქნება, რომლის მიხედვითაც უკვე მოგვიანებით არჩევნების შემდეგ ვნახავთ, როგორ შეასრულებთ დღევანდელ დანაპირებს. ჩვენ ძალიან ბევრი კითხვა და თემა ჩამოვიტანეთ რეგიონებიდან, მე მათი ნაწილი ახლავე მინდა შემოგთავაზოთ, რომ თქვენი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში უფრო მეტად გქონდეთ წარმოდგენა რა პრობლემებია ამ რეგიონში. და აქვე მინდა ვთქვა, რომ მასალები და ვიდეო მასალები ჩამოიტანეს ტუხა კვინიკაძემ და თეო ქავთარაძემ, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მათ და ახლა ვნახოთ ვიდეო. ქუთაისში ყველაზე დიდ პრობლემას წარმოადგენს არაადაპტირებული ტრანსპორტი. თუნდაც ერთი რომ ყავდეს, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე რო პირადად გამოვიდე სახლიდან და მოვიდე ოფისში საკუთარი ტაქსით, ღირს 12 ლარი. ის საშუალებაც ყოველდღიურად არ გამაჩნია. გავრცელდა ინფორმაცია, რომ თბილისში შემოდის 150-მდე ადაპტირებული ტრანსპორტი და სხვა რეგიონებში არ შემოყავთ. მაინტერესებს, რატო განსხვავებენ რეგიონებში მცხოვრებ შეზღუდულისთვის მქონე პირებს თბილისის შეზღუდულისთვის მქონე პირებისგან და თუნდაც ერთი ავტობუსი შემოიყვანონ არა მარტო ქუთაისში, ყველა რეგიონში. ამით ვიქნებით ჩვენ დასაქმებულები, დამოუკიდებლები. აი თუნდაც იმიტომ, რომ წავიდე მეგობართან, წავიდე კინოში, თეატრში, თუნდაც კაფეში დავიდე მეგობრებთან ერთად. ბიბლიოთეკებს სოფელში ყავდა ძალიან ბევრი მკითხველი, რომლებიც მოდიოდნენ, ერთმანეთს ესაუბრებოდნენ, წიგნების განხილვა იყო, თვითონ სოფლის ლამაზ ადგილებში ჯდებოდნენ, ბავშვებთანაც ერთად ხდებოდა ეს ყველაფერი და ერთი სიტყვით მარტო იმით იყო და ძნელია შეაფასო რეალურად მართლაც ის სიკეთე და ის აკეთილშობილო საქმე, რასაც თავწაკული ემსახურებოდა მაშინდელი კულტურის მუშაკები და ძალიან რთული იყო, როცა ერთი ხელის მოსმით ისე განადგურდა, ვითომც არაფერი მომხდარა. მე ვერ ვიფიქრებდი ეს დარბაზიც თუ წლების მერე სანატრელი მექნებოდა ნამდვილად და ამ მდგომარეობაში იქნებოდა. მე მგონი დროა იმისი, რომ მიხვდნენ ვიღაცეებმა, ვისაც გონეწიფება, ვისაც სურთ, რომ მოვძადნენ მთავრობაში, დასდნენ ერთდღეს თავიანთ პროგრამას ჩახედონ, მიხვდნენ, რომ ყველა ქალაქში ვერა ვართ და ყველა ჩემსავით ვერ შემორჩება სოფელში იმის გულისთვის, რომ ენთუზიაზმი ისევ სოფელში დაასრულოს თავისი თავწაკლული შემოქმედებითი მუშაობით. ძალიან საინტერესოა ბოლოს მართლაც, თუ არსებობს ვინმე და თუ აპირებს და თუ წერს თავის პროგრამაში და თუ იცის, რომ სოფელს ჭირდება კულტურა. ბოლო 20 წელია სოფლის მეურნეობა ძალიან მიუხედავი იყო და დარგმა დეგრადაცია განიცადა. ამთავრობის მოსვლის შემდეგ დაიწყეს ბევრი პროექტები და პროგრამები წამოვიდა და ბევრი რამ გაკეთდა, მაგრამ ძალიან ბევრია გასაკეთებელი. თან მაგალითად გამოყოფდი პირველი საკითხი, რაც არის, ჩვენ მეფუტრევარ და მეფუტრეობის ზარგში პრობლემაა, რომ თაფლოვანი მცენარეები, კერძო წაბლის ტყეები ხმება და მკურნალობა არ ხდება. მეორე საკითხს, რასაც გამოყოფდი, მიწის რეგისტრაცია არ არის, საკადასტრო კოდები არ აქვს მინიჭებული ამ მიწას და არ ხდება მიწის დამუშავება, თვითნებურადა მიწები დატოვებული და ჩვენი სურვილია, რომ მთავრობამ ამ მიწაზე რაღაც სანქციები დააწესოს, ვინც ამუშავებს, ვინც ამის ნიცა ამუშავებს ამ მიწებს, გადასცეს იმ ხალხს, ვინც ამუშავებს, ანიჯარით მისცეს, ან მიყიდოს. კიდევ საკითხი შეგვიძლია დავაყენოთ, ანუ საქართველოში 800,000-ზე მეტი ფერმერია რეგისტრირებული და არ შეიძლება ეწოდოს ფერმერი ადამიანს, ვისაც ერთი ინდაური, ერთი ქათამი და ერთი ძროხა ყავს. ეს იწვევს თანხების არამიზნობრივად გახარჯვას. ჯობია რამოდენიმე 1000-ეული იყოს და ის განვითარდეს დიდი ფერმერად ჩამოყალიბდეს, ვიდრე ფერმერია თქვენს და არაფერს არ აკეთებს ეს. პოლიტიკურ პარტიებს ვეტყოდით იმას, რომ არჩევნების დროს ნუ გაგახსენდებათ მარტო სოფელი, ცოტა გვიძახით ჩვენ თანასოფელებო, თანარაიონელებო, ბევრი პრობლემები გვაქვს, მანამდეც მოდით შეხვდით ხალხს და შედეგი უკეთესი იქნება. ჩვენ 2007 წლიდან მოყოლებული, სულ შემოგვაგდა მაღალი ხარისხის დანადგარები თურქეთიდან, ჩინეთიდან, უკრაინიდან. ну раз ხელს უწყობს ჩვენი საქმის განვითარებას.
Хара че ехеба дахмареба сахенцефодан, ме сети азри гамачния, чем пироди азрия, ро да ушат ту сакартулоши, ва интересес ро бизнеси гамитардес, упро да упро. Чеми азри чему тали данат гари, унда икос кантауспилобул дегегедан, ану габажебидан. Рац хелше уцовс имас ро бевр дамцкай бизнесменс, миецема стимули имисаро, да ицко сахали сакмианоба, чему итам сахали данат гари, рац че уцов шемдек хелс. Первый ахали бизнес давадебас, а если хамоиц осумас русамшавод глеб гайз деба, да сабтеба халхи да равицы, кетил дебас моитан спеканаши. Цхади амформачи, ола перзет кое спозиция с вермовис мендит, маграм, амсак и хемзе сала парагод, руа октомбри шемде, гуко из партии я би моле, ромле би цхели супнабаши их небе, да проблемы, бисмо горе бат сорад мати паскус глебу байк неба. Цари я диди мат глуба мобзане, бис бисмо кодас армате бас гисуреб, чуя нуко цхлас, так сме цехте берс и сэфи октобите туалет, зуко гурия сада, квемо картсе сала парагод. Кит хоп, зогор здрес, адгилобри ве битава да свамен, пасухепс, квалифицируй, политикури партии я би гасавен, цари я диди мат глуба, так сме цехте врамде, нахвам, дис диди мат глуба мобзане, бис. Thank you.